ნიუ-იორკსა და ლონდონში დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატის სპეციალური წარმომადგენელი იმუშავებს. ამ ბოსზე ამერიკაში პაატა აბჟანდაძე და დიდ ბრიტანეთში კი მაკუ აბაშიძე დაინიშნენ. უახლოეს მომავალში იგეგმება მსგავსი წარმომადგენლების დანიშვნა პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც. მათ უცხო ქვეყანაში მცხოვრებ ქართველებსა და საქართველოს სახელმწიფო შორის ერთგვარი მედიატორის როლი დაეკისრებათ. ასევე ადგილზე გაუძღვებიან სხვადასხვა სახის კულტურულ თუ სოციალურ პროექტს. ამ ქვეყნების ზუსტი რაოდენობა, სადაც სამინისტროს წარმომადგენლები იმუშავებენ, ამ ეტაპზე არ კონკრეტდება. ეს არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ადგილზე და მათ მოვალეობებში შედის დიასპორის და ჩვენ შორის ურთიერთობების გაღრმავება, წარმოადგენენ ჩვენი პროექტები ადგილზე, ხელი შეუწყონ ადგილობრივ დიასპორულ აქტივობებს, ხელი შეუწყონ საკვირაო სკოლებს, იქაურ სამრევლოების ჩამოყალიბებას, ფოლკლორული ანსამბლების განვითარებას. ორ ქალაქში უკვე დავნიშნეთ, ნიუ-იორკში და ლონდონში, ვაგრძელებთ ამ პროცესს.